გამარჯობათ მაყურებლებო TikTok-ის. დღეს მოვამზადებთ ყავა არმენიასგან და დაელოდეთ შედეგს. მეგობრებო, დავიწყოთ მომზადება და არ ვიცი როგორ გავაკეთო ამ თან იმას ვქნა. მოდით, იცი რას გავაკეთებ? მე ახლა გავაღებ და მე ნახოთ. მე სახე არ უნდა გაჩვენოთ, მარტო ხელები. აბა დავიწყოთ. ეს ჩემი ხელია და გავაღოთ ეს არმინიას კოფე. მე ცოტა გავაღე ასე და მე გავაგრძელებ. აბა დროებით შემოვალ ისევ. გამარჯობათ ჩემო მეგობრებო, მე უკვე ეს გავაღე, ესა და ახლა დავიწყოთ. ცოტა ჩავყარო, ასე. სულ არა. უი, ბოდიშით დამიყარა. აუ, შავს ცოტა დამიყარა. შემოვალ ისევ. მეგობრებო, დამიწყდა გაზი რომ ჩავთო წყალი რომ ადუღდეს. ახლა ადუღდება. ჩავთე უკვე და იმას უნდა ვქნა. ახლა უნდა ჩავყარო შაქარი, მაგრამ თქვენ მე გაჩვენებთ როგორ უნდა გავაკეთო. ახლა სომხური ვიდეოც გავაკეთო. გამარჯობეთ მეგობრებო, მოვედი ისევ და მე შაქარი ჩავყარე ჭიქაში ყავასთან ერთად, მოვიე. ახლა იმას ცოტა ცივი წყალი უნდა ჩავყარო და მე გავაგრძელებ სომხური ქართული. აბა ცოტა თქვენ დაელოდეთ. მოიცადეთ. როგორ უნდა გავაკეთო? მოიცა.